მოგესალმებით მეგობრებო, ესე იგი რბიჩასთან მიყავით და M5-ის შეკვეთა ავიღეთ. ნავი კიდევ მანქანა E39 და მოგვიწია შორბზაზე წამოსვლა. პლუს ამას ახლა მუშაობაც ფულს გვაძლევს, სადაც 2700 ფიქრის ფონი AI პლატინის არის გადასული კლიენტებზე. სადაც არა ისე გიჟივით მინდა ყიდვა, რომ რა ვიცი, აბა თან ცოტა დამიკლო. აი ახლა უნდა ავიღოთ ესე იგი M5 და მივიტანოთ სალონში. აი კადრია, რედაქციც თავის გრაფიკას აძლევს ამ ამას. ფონი მოვედი ყველა 700. დავაწერით ესე. დაიტვირთაო სატვირთო ავტომობილში წავედით სუპერ ხო ეგ არის დიდებს განაგვიწე რომ მივიტანთ ალბათ მერე მოგცემს ფულს და ფსაში რო არ დაგვაყაჩაღონ მოდი შევიტან ჯობია ბანკომატი ძალიან მაგარი გარემოა რა ნახე გრაფიკი. უნდა ვატაროთ ფრთხილად, რომ რამე არ დაგვიზიანდეს, თორე გავიგე. რანელია თაო მეჩქარება გიში არა მადლობელი ვარ მაინც და მოუთმენარი ნუ რა პაი კადრები მენა კინო გადავჭით გონი, რაღა უნდა დავაჭაღო, თავი არ მომკლანო. ნუ ეგენ თუ გამოგვიჭი მე რა თქვი. ო ეგ არის ჩარლი ჩოპს ავიღოთ უცხო ეგარი ეგარი უცხო
როგორც სათვლიერი აბა მაშხარა ბიჭო შხარა ბიჭო როზე დროზე ფული ფული გამოი ოპა ანუ ხომრო არ იყიდოს ოპა დაიწერა დაიწერა საღისა განცხადება დავაი დავაი დარეკე ნუ ფულიც მოგცა რა სად მიდიხარ საბა? ის ორი წუთი, ორი წუთი, ორი წუთი, ორი წუთი. მოიც თუ ვერ ამინდახი არ არის პრობლემა რაც გავაკეთე ეს საბა ბიჭო იკას არაფერი არ აქ დაითი ამბიც უნდა რავი სულ ერთია ორიანი ერთიანი ლიზბი მანქანა ვიყიდო ახლა თვითონ ეს ჩავისვა საბა ჩარიმები ავიკეთე ამის დეტალები. ისა, თუ არ გადავიხადო რამეა? აი 19000. ო, რავი, სადაგროვდა. ბიჭო, თქვენ რომ დაგდევდით იმას აუფი. ან ვაქცია ყურადღება. მეთქი არ დააყაჩა გულწრფელა. რავი, სადგავიარე მე რა ვიცი. სავა ტელეფონის ნომერი ჩამაწერი შენი რა ქორეზი
ეს აქ მანქანები ვაკეთე, ისე ნახავ ერთ აწუჩი თქვენში. შეგეხმიან. აი, აი. ხო, აკაური ნომერი აქა. წავდა უწუ მიკრო კეცო ხოლმე დისკორდში. ოპა. ესე ჩვენი ახალი მხეც ნახე რა. შობა. შიდობაში ქერანუჟა აი მივიყვან იმასაც აგირეკავ რა აუტოს დოცო რა ვიზუალი მე ვასება იმენას ტოპი ნახე რა მაგარი ამ დისკებიც მაგრაო ფერას ესე გავატუნინგებთ რა თანდათან რა რაც ჩქარეს ახება მეგობრებოდა დროებით დაგემშვიდობებით მადლობა თუ მოგეწონებათ ვიდეო